ბაბუ, რატო არ ჭამს ეს საჭმელს მითხარი? მელია ხარ ბიჭო, მარტო ქათმის ხორცს რო ჭამ მითხარი? შენ საჭმელს რატო არ ჭამ? გამაგებინე, ბაბუ. გამაღვიძე? წაგიყვან ახლა ბაბუ, ჩავიდეთ ქვევით, ვისეირნოთ ბაბუში. დღეს ცოტა გვიან მოგვიწია ჩასვლა, გვიწევს ჩასვლა. რა გინდა ბაბუ რა? რატო არ ჭამ შენ საჭმელს მითხარი? ყველას გავაგებინებ და მოგჭრი თავს. რომ არ ჭამ სხვა საჭმელს ქათმის ხორცის გარდა და ხორცის გარდა. ყველას გავაგებინე, ბაბუში, ბაბუში, ბიჭი ყვალსო ჩვენო ბაბუს. შემომივარდა ეხლა. ადექიო, ადექიო. დღეს ცოტა გვიან ავდექით. მივხედე ქოსიკოს, გავუწმინდე გალია, გამოუცვალე წყალი, საჭმელი ვაჭამეთ, კამაც მივეცით ქოსიკოს. ეხლა ოჩო ზუნაო ვაჭამოთ და გავასეირნოთ, მაგრამ დღეს არ იცის რომ ქათმის ხორცს აღარ მივცემ და მარტო თავის საჭმელზე რო იქნება. ეს არ იცის, არა, არა, არ იცის ამან. მელია კუდა გრძელია. ამიტომ არის ხან კუდშია შეკრული, ხან კუდშია აშლილი. ბოდიში თქვენთან. ბაბუ. შეჭამე რა შენი საჭმელი რა. არა და ხორცზე ძვირი ღირს ამის საჭმელი კაცო. ხორცზე ძვირი ღირს. დაჯექი ეხლა იქ. დაჯექი ბიჭო, გელაპარაკები. მოისვენე. რას მიშვები ბაბუ? პატრონს უნდა უკბინო ბაბუ? არ გრცხვენია ბაბუ? უნდა შემჭამო? იცოცხლე ბაბუ. აი ასე დღეში ვართ მე და ოჩო პინტრე ოჩო. აბა მშვიდობა თქვენ და ჩემო ძვირფასებო და ბედნიერი დღე გქონოდეთ. მივხედავ ეხლა ამ ხულიგანს და კარგი ტიპია, ხო? ოჩო პინტრე. ძალიან მიყვარს ეს მამაძაღლი, ძალიან მიყვარს, ძალიან, ძალიან, ძალიან და სარგებლობს ამით, სარგებლობს. კაი ბაბუ, კაი, შემოგევლე, კაი. აბა ღმერთით იყავით, ჩემო ძვირფასებო.